ვიღაცის გავლა შეიძლება ეხა მოგვიწიოს ერთად დაველოდოთ მოვლენებს. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ნინო როჭიძე. ეს რაღაცა ძველი უბანი იქნება. რომ ჩავალთ, მაქედან რითი წავალთ სასტუმრომდე ჯერჯერობით არ გვაქვს გარკვეული. 10 დღამდე დავუბრუნდე და ჩემი თეთრული ზარაფხანა. ჩემზე ჩავიდე. გამარჯობა, მე ვარ ნინი. დღეს არის 23, უკვე 23 რიცხვი, 23 სექტემბერი 2025 წელი. და მე მივდივარ ვენაში ხვალ დილით. არ მეტი არ რომ აქედან მივდივარ, იმიტომ რომ მივდივარ ერთ-ერთ ულამაზეს ქალაქში. ამ ულამაზეს ქალაქში წვიმა ოღონდ. ეგ არ მინდა. ან წვიმა არ მინდა, მაგრამ ანუ ძალიან მიხარია რა ქოლგას ვიყიდი და ანუ ან წვიმაში ვივლი, ანუ ძალიან მინდა. ქვენის ქუჩებში უბრალოდ სიარული. ანუ უბრალოდ სიარული რა, ანუ არაფრის შიგნიდან ნახვა არ მინდა ისე როგორც ვენის ქუჩებში გასაირნება. აი ძალიან ბევრ რამეზე ვილაპარაკე, აი ჩემი თუ რაღაცა აი ის კლაუსტროფობია, კლაუსტროფობია ვიცი რაღაცა. ანუ აუ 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 მაგარი რაღაცები გელოდება წინ და აი მართლა დარჩით ჩემთან ერთად. ვის ვეუბნები არ ვიცი, მაგრამ დარჩით ჩემთან ერთად. ბაი. ეხა დავტოვეთ, ანუ იმდენად ახუნძლულები ვართ ყველანი. ანუ მაგას ცალკე დაგანახებთ, მაგრამ ვერანაირად ვერ ამოვიღებ ეხა შტატივს. კოჭლია? შეგიძლიათ რამე თქვათ. ერთი სიტყვით როგორ მე შემიძლია ორი სიტყვით შევაფასო, ეს სამით ვარ. საყურე გაქვს? ძალიან არა გაქვს. ძალიან კარგი იყო. გავხსნე წელს. მე ახალი გამოცდილება, ასე დავახასიათებ. მათე ანუ ახალი რა იყო? ახალი გამოცდილება. ეს იყო ყველაზე ახალი რაც კი ანუ ეს იყო ყველაზე კარგი მატი. თვითონ სამსახურზე არა რა, ანუ მეგობრებზე და იქ ხალხზე და ასე შემდეგ ვიწყებ რა. კი, მარიამ მეთანხმება. უცებ გეტყვით იმას, რომ ჩვენ სამი თვე ვმუშაობდით თიენდორფში. თიენდორფიდან გადავწყვიტეთ, რომ წავსულიყავით დრეზდენში და დრეზდენიდან უკვე წავსულიყავით ვენაში. აი ჩვენ უკვე ვართ ფლიქსბასის ავტობუსში მეორე სართულზე. მე და მათე გვერდიგვერდ, გოგონები გვერდიგვერდ. ეხა არის უკვე 3:17, ანუ ჩვენ ჩასვლა დაგვაგვიანდება ვენაში, მაგრამ არა უშავს. მთავარია რომ მთავარია რომ ჩავჭირით და სწორად ვართ და ვიცით რომ სწორად ვართ. ეგ ნამყოფი ვარ. ეხა არის 5:10 და ჩვენ ვართ უკვე პრაღაში. საზღვარზე და არსად არ გავუჩერებივართ საერთოდ. და მე ვტკბები, ცოტა ხანი გავაჩერებთ. გოგოებო დაიღალეთ? მარიამი ცოტა შემოგვიძახს და. ჩემთვის ძალიან მალე გავიდა ეს დრო, ეხა რაც აქ ვზივართ. წყალი ხომ არ გამოგებავებ? კი. ეს მალე გადის დრო. იმიტომ რომ ეს არის მთვარე მესამე ფაზაში. მათი აქ ასტროლოგიითაც ყავს დაკავებული. მილან ჩავეთ ახლა. გაჩერებულები ვიყავით. უფრო ვიდეო ბლოგერი უნდა გამოვიდე. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ნინო როჭიძე. მეგობრებო, ჩემი ახალი სათამაშოებით. უკვე რომელიც მოძველდა, მაგრამ პირველად ვიყენებ. 5.15. ეს მალიამო. ასე გაშლილი არ ვიჯექით წეხან. ჩემი ძმა. ახლა დავინახე გიბიცი. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ჩვენ ვემგზავრებით ვენაში, ჩემს პრაღით. მადლობა ყურადღებისთვის. რა ლამაზი ვარ. რა მოგიყვეთ, რა მოვუყვეთ? დრეზდენში დაგვხვდა ლინი. უსაყვარლესი, აი უსაყვარლესი. დავლიეთ ყავა, ამოვბეჭდეთ ფოტოები, ვიყიდეთ რაღაცეები. გამოგვაცილა. ოღონდ ისე გამოგვაცილა, რომ ანუ სანამ ეს ფლექსბასი არ დაიძრა და არ წავედით, მანამდე იქ ქვემოთ იდგა. თან ჩვენ ზემოთ ამოვედით, სადაც არ ვჩანდით რა და მერე ტელეფონზე დაურეკა გოგვებმა და ტელეფონით ელაპარაკეს. წამოვედით, ერთი გაჩერება გვქონდა უკვე, მეორე და მესამე გაჩერება გვექნება ოღონდ ხუთ-ხუთ წუთიანები. ანუ სადაც ხალხი ჩადის და ამოდის უბრალოდ. ეს ავტობუსი გატანილი იყო, ანუ ხალხი პრაღაში მოდიოდა ვიდრე ვენაში. მოკლედ, დაახლოებით 3 საათ ნახევარში ვიქნებით ვენაში. ხვალიდან უკვე ყველგან გატარებთ. ხვალდეზე არის ვენაში წვიმა, რაც მეხასიათს მიფუჭებდა და ცოტა კიდე გაფუჭებული მაქვს მაგიტო ხასიათი, მაგრამ მე ვიყიდი ქოლგას. არ მაინტერესებს, მე ვენის ქუჩებში უნდა ვიარო. მე ხელს ვერავინ და ვერაფერი ვერ შემიშლის. ეხა არის 8:10, ჩვენ გავჩერდით, 15 წუთიანი შეშლილობა გვაქვს, მათემ წყალი მოიტანა. ოღონდ რაღაც ავსო. რა, სორი უფას უწყებ. ერთ წამი. ხო და დაგვრჩა დაახლოებით კი არა და 2 საათის გზა, სასტუმრომ მოგვეწერა ისე, რომ გასაღები დატოვებულია, რომელ ოთახში უნდა შევიდეთ, ეგ ვიცით და ყველაფერი ვიცით მოკლედ. ხო და გამოგიწერენ მე ფილმს ყურებთ ახლა. რომ ჩავალთ, მაქედან რითი წავალთ სასტუმრომდე ჯერჯერობით არ გვაქვს გარკვეული და სასტუმროში რომ მივალთ, მერე რომ უნდა გავისეირნოთ, ეგ უკვე შევეთანხმებით. ერთს იმას ვიტყვი, რომ ძალიან კომფორტულია ფლექსბასით მგზავრობა და თან ბევრი ხალხი რო არ არის, ვრწე ვარ, ანუ ორ იმაზე ვარ. მათეც ორ სკამზეა, ნანაც, მარიამოც. რადესაც ჩადიხარ როგორც რომ სასტუმროში? ჩავდივართ ვენაში. თუ სასტუმროში? არა, ვენაში. ესე იგი, დაახლოებით 5 წუთი გვინდა და მივალთ გაჩერებამდე. ვენაში ვართ უკვე. 10:05 წუთია. აი მე წავიყვანთ ახლა ცოტა ხანი. E Zigarette mit Flixbus. წაგიყვანთ. ჩანთაც მოვიდი, ჩანთაც მოვიდი. ჩვენ სადაც უნდა მით მატარებლით და ფეხით წევიდით ეგ ვერ იცავ. 2 საათი ფეხით სარასთავი არა მაქვს მე პირადად. ის არ დასჭირს. უნდა მიტოვოთ. ისევ წამოდი ფეხით, მოდი გამოეკიდე ავტობუსი. ავტობუსი როგორ გამოვეკიდო? ავტობუსი არც ის არის. სპრიჩი. რაც სახე ყველაფერი იგენია. არა, სულ მე არავინ არავინ არ მყოლია ჯიშში. დავფიქრდე. ეს ჩემი ძმა ვიცი და მსგავს არ ვიცი. ინფლუენსერად ესე გამოგხება სახლში YouTube-ზე გიხსნით. რა თქმა უნდა, ეს ვიდეო აიტვირთება YouTube-ზე, ჩემს პირად. ერთხელ ვიენაში. ერთხელ ვენაში. აი, ჩამოვედით. ჩაის მithქა. ხო, სიგრძე უნდა თქვა ყველა. სულქე მარიამ ვენის საერი. სად გავზარდი ესე? ხარ მაინც საუბრობენ ინგლისურად, თორე. არ საკმაოდ. აი ახლა გამორთავ და წასვლის საშუალებას მოვძებნი. მეგონათ ის ქუჩაში. ანუ ამ ხელა შენობა რამდენი ხანი აღარ მინახია, იცი? აი ეს ახლა საპროექტებელი მაინტერესებს მე იმ ბინის. როგორ არის? ვაიმე, პიზის კოშკი ეძნა. ჩემი გეოგრაფიის მასწავლებელი ძალიან ხალხმთავანებულია ჩემით, იმიტომ რომ ვენაში პიზის კოშკი ვნახე. ვენაში, იტალიაში ნახავ ბოდიში ავ საფრანგეთში ვენა. ავსტრიაში. საფრანგეთშია ვენა. ამის გეოგრაფიის მასწავლებელი საერთოდ კუბოში ტრიალებს. ჩემი გეოგრაფიის მასწავლებელი თან კუბოიდან დადიოდა. ანუ გადმოვედით ხალხი, არაფერი არ მოდიოდა დედამიწის ზურგზე და მათე რას მათე მაინც წითელზე გადმოხვედი, მათე. მათე წითელზე რატო გადმოხვედი? პოლიცია რა დაგადგეს ახლა. მოვედით და წესით გარიგით 20 წუთში უნდა ვიყოთ მოსულ გაჩერებაზე. ცოტა ვირბინეთ, იმიტომ რომ ერთ გაჩერებაზე ის იყო. გადათხრილი იყო მოკლედ და ბილეთოდაც ვართ სხვათა შორის. აქ გავიგე, რომ ვენაში გერმანულად საუბრობენ და კულტურული შოკი მივიღე. ანუ გადავრჩით, არავის არ შემომოწმებივართ და დაახლოებით 10-15 წუთში ფეხით ვიქნებით უკვე სახლში. ხო და ჩემს უკან არის პარკის შესასვლელი და კი ვხედავთ რას ვხედავთ? ეშმაკის ბორბალს და აგერ კიდე ერთ-ერთი ღირთშოშონალობა. ნინი, აქეთ არის გზა. ჩვენ სასტუმრომდე? ნანა როგორ? ეს შეგიძლია აიღო. ხო, ყურმილი ალბათ მაგიტო ქვია, რომ შეგიძლია აიღო. ოჯახში განხეთქილება გვქონდა, მათემ გამოგვასწრო თავისი ჭკუით იმაზე სწორ გზაზე იდგა თუ რაღაც ეგეთი და გამოიქცა პატარა ბავშვით და ეხლა ველოდებით სასტუმროსთან. ანუ ეს მხედველობა მაინც მქონდეს წესიერი, რომ დე ვინახო პაწა. აუ გოგოებო, მოდით რომელიმე. ვერ ვხედავ. მათე მოდის თუ არ მოდის, მაგას ვერ ვხედავ. ესენი დამძენიან. კი, მათე არ მორიგდინოს. რაფერ მინდა რომ ებოვში ვცემო, მაგრამ თან რაფერ ვიცემო ძმა არის. ხო გითხრა, არ მინდა ვინაშირო და არ გოუში სახლში. წასულიყო, წოთრეულიყო ნეტავი. რა მაინტერესებს? გაშვილება გვიანია. გვიანია. ვიპოვეთ ჩვენ სახლიც, შესასვლელიც, აპარტამენტიც. შენზე ადრე თან გოგოებმა მარტო რომ მიყარე. წამოდი, ახლა ერთად დავათვალიეროთ, ერთად გავიგოთ ჩვენი რეაქცია. ბამე, რა ვიცი, რო შევიხედე კამერა კი აქვთ და. სად წადი პირველი წადი ძალიან მაინტერესებს. შენ სად წამოდი? შენ წამოდი პირველი, ჩვენ კი არ მე წავსულვართ. წამოვედი მშვენივრად მოვდივარ ფეხით. 10 წუთში ვიქნები. მე რატომ იბრუნდი? შევედით, აბა კაი, მათე გამიღებ. შევუშვათ პირველი. ჩვენ გელოდეთ ერთი. მოდი, ქალში აღეკა. შენ შეგჭამა, შენ შეგჭამა პირველ. აი, მეთქი თვითონ გაიგო. აი ეს ეს საბანი. აგერ არის. ხიდი იყო აქ. აი, ღია რატო? აა, შიგნით კიდე ერთი არის. დე ვნახე. რა ტექნოლოგიებია. ახლა სახმელი ხიები. არა, ნამდვილად ოთხ ფეში ვართ. ნანა, შენ მაინც ყველაფერს დაგვიყვე. აი, რაღაც ძალიან კატასტროფაა ჩემს სახლში. აიმე ხალხო, ამას არ ველოდი მე. უკან. აქ მე და შენ დავწვევით. აიმე სამზარეულოც გვაქვს. აქანა დასახლე იყოს. მათია შენ იდარე თუ ტელევიზორში. გთხოვთ, კადრებში ამოწმეთ ვინმე არ იყო. აქ პირველი გასაყოფი. ხანჯალი მოვაღოთ რა. ხო, გავაღოთ, რომ ძალიან ჩახვრთილობა. არა, ხალხო, რა გინდათ? მგონი მინოსაც კიდე ვიწვენდით. გოგო, ნინო შავშანი უნდა. აქ იმაზე ითვლება ხო ეგ? ეხლა ვიღაცა არა, ჯავშანი ნომერი და უნდა. შემოგვისახლონ. არა, ჯავშანი უნდა სასტუმროსი საზღვარზე რო გამოუშვა. ხო, თორემ. შეგვიძლია ფანჯრები ახლა ხედი არ გვაინტერესებს. 15 ევროში მეტი რა გვინდა? არა, 15 ევროს ყოლობაზე, რა ვიცი, თუ არ დაჯდებით და თუ არ გაიცადე, აბა ესენი თუ არის გაწმენდილი. კი ახლა რა გინდა, მშვენიერი აქ ხალ რა არის? მაგრამ როგორ მოწონს სასტუმრო გითხარ? 10 და რამდენს დაუწერდი? ნეტა ჩემი თეთრული ზაფხული. 10 და რამდენს დაუწერდი? 5. ანუ 15 ევროში. 15 ევროში ღამე. ორი ღამე 30. ტელეფუნკენის ტელევიზორი გვაქვს რაც მთავარია. გაწმენდილია? არა, ტელეფუნკენის ცოტა ხედი რაღაცა ნაგვისურნებს ხო ვერ. დავკეტოთ რა. გოგო, სუნი არ შემოდის. ჰა? გუშში დამწმინოს თუ გინდა თავის. ვაიმე, აბა ზანა კი არ მინახვებია ჩემი გამომწერები. აი, აქ შეგვიძლია ვჭამოთ დღეს. 11 საათია. მზად ვართ სამი გოგო. და მათეს ველოდებით. A few moments later. ცხოვრება მსახა არ ვატარებ. ყველას რაღაცნაირად ძალიან გაბუჟებული გვაქვს ხასიათი, ალბათ ხო რო წვიმს ანუ მაგიტო. მე სხვა რაღაცების გამოც, იმიტომ რომ ჩემმა ძმამ ნერვები მომიშალა. 50 ევროს მოგცემ გეხვერწები, ხვალ ვეწადი სახლში. რა გინდა? 50 ევროს მოგცემ და ხვალ ვეწადი სახლში. მარო, მოდი ჩვენთან ერთად ვიდეოში რო გამოჩნდე. უბრალოდ ვცდილობ რომ ჯერ ავიარო და გავთვე. ან თან მარიამს აცია ჩუსტები. შოპ მარინა აგერა. მაგრამ ორი ნასკი მაცია. ახ ლაზარე, ლაზარე, ცასღვრიველია ღარე, აღარ გვინდა ცის ნამი, გამოუშვი მზის დარი. დღეს ნუ გამოუშვებ აღამ ადამიანს ვაღამი, მაგრამ ხვალე გამოუშვი. ძალიან ცივა, ძალიან. რასაც ვუმღეროდით ის ვიმღეროთ. იმე კი არ ყოფილა ესე რო კან ახლა ვართ ვენაში მეგობლებო. კინაღამდე ვეცი. კინაღამდე ვეცი, კი არა, მეგონა რომ თვალში გეიყარე. წავედი. მოიცოდეთ. მეტი გეიმურა რა გიყიდა. ეძო ჩავიდე. ეძო ჩავიდე. რომ პეტყოლე. ძალიან მევალება. ამ ადგილზე მეუბნებიან რომ არ შემოხვიდო, არ შეხვიდო, არ გაბედნიო. გაჩერდი, შევამოწმოთ. გოგო შეიძლება, პროსტა დაკეტილი. Be closed. არ შეიძლება ამის გაკეთება. მოდი მარიამ ვაკეთებ მეც. არა, არა, არა. შენ წინ მიდი და მე უკან ვიქნებ. რაღაცა ერთი წამი. მე მგონი საბოლოოდ მე მომყევი ხერხულად. ან გაერთად უკვე იყავით ძმაზე? არ გამიგებ. აუ, ყველგან აი ის ბორბალი იყო, აი რა მაგარი ფოტოები გადავიღე. ჩვენი მაღაზია. წამო მაღაზიაში წავიდეთ რა მაგარია. ნახეთ რა. სუპერმარკეტი უნდა ეწეროს. იქით გადი მაშინ. და ეს არის აგ რეილ შოპი რო არის მაგია. აი რა მაღაზია. ანუ მაღაზია არა, ეგეთი აპარატი იქათ რა. აპარატი რა თქი. და 24 საათიანი მარტო მაგია. 11 საათს დაიკეტა წინა. 24 საათი დაიკეტა 11 საათი. ხვეწები, არ მინდა მოვკვდები. წყალი მინდა ერთი წამი. დალი. ვერ დაავლე, ავიდე? ლაკო იდის, ლაი. მოდი ღალე ლუდი მინდა. ან ხო შეიძლება გამორთო ცოტა ხანით. არა. შენქნაც ვნახოთ, აბა. შვილებს გავანაყო მე. აგერ შვილებო 24 საათიან მარკეტში ვართ, იმედია თქვენ დროს უკეთესი იქნება. გვერდზეცა რაღაც. ლუდები, ვეიპები, შოკოლადები, ნუდლსი იყიდება. მაგრამ რა ღირს არ ვიცი. ანუ მე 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 ზემოთ მოვჩანაი. ასევე რატო არ აგერა და მაგითო. 2 ევრო კოკა-კოლაში არ დავტეხე უკვე. შენთან რა ვი? 4. უი, ჯეკ დენიელსის ისიც აქვს. გამოვდი, ქალ, ჯეკ დენიელი წყალი არ აქვს. აქ წყალი რო არ არის არსად ამ თუ? კატეგორიან გეტინგა. ჯოდერ არის. კატეგორიას დააჭირე მარისა. აგერ არის წყალი. მე მაგრამ შთილი უნდა ეწეროს. შთილი არა ნინო. შტოიერი. შტოიერი. სულ არ მინდა დამანებე დავე. აი ხვალ დილამდე გავძლებ და დილას ავდგები ადრე და ლიდლში გამოვალ. წევედი, გამოვრთე, კარგად იყავით, დღეს არაფერს არ ვაპირებთ, თქმა უნდა დევისწორო. გათენდეს. რო გათენდეს წვიმაა და ახ ლაზარე, ლაზარე. მათე ნუ ბჯენ. გავდა. არ მევასებ. წავედით მოკლედ და ხვალ დილას შემოგერთდებით, იმედია მეტი უკეთესი ხასიათით, მეტი დალაგებული მდგომარეობით, მეტი უკეთესი ამინდით, დაბანილები. აქაც რცხვენიათ ნეტა იმ დიდი ბელადის. და ავსტრიელი იყო და შევსხვავთ. დაჟე ავსტრიელი მხატვარი იყო, ხო? წავედით. ავსტრიელი უცოდველი მხატვრით გემშვიდობებით. ანუ აგერ წყალი ყოფილა დასალე. გულო. ვეღარ ხვდება უკვე ხო აუ რა ფერა მოვარტყა? რა მეგობრდნენ. ხო, ერთ მათე ერთი მე ვერ მიტანს და დანარჩენი ყველა შეიყვარა. ანუ საბოლოოდ დამეგობრდნენ. მუხლებმა არ შეგაწყვეტ. არა ხალხო მე უბრალოდ ვიყენებ თბილია. გრანკა. მარიამ ნუ სწივა..